მქონდა მსგავსი პერიოდები, როცა ემოციურ ინტელექტს ვერ მართავდი, ანუ ჩემს ემოციებს ვერ მართავდი. თან შეიძლება ასაკობრივიც იყო და ასე კიდე გამომდინარე, შეიძლება პასუხისგებლობის ნაკლებობიდან გამომდინარე. მე როდესაც მოხდი ეკრანზე, როდესაც მივხვდი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გიყოლებს, ბუნებრივია თავისთავად რატომღაც აი ჩვენ, ვინც ადამიანები ვინც ეკრანზე ვჩანართ, თქვენის ვალდებულება გაგვაჩნია ავტომატურ რეჟიმში. შესაბამისად ამას უნდა სწავლა. Да, санам ამას კარგად ისწავლე, აგერ გამოცდილი ადამიანი მის გადასარევად იცოდა ეს ამბავი. ძალიან კარგი. ვამბობ რა, როგორ იწებოდა გაკვეთილი? აი როგორ იწებოდა გაკვეთილი? ბაბი მაგალითად. თავის მაგალითი, არა, ჯოჯოსა გადასარევი ის რა ქვია, მეთოდი, ხო. თავის მაგალითს გიყვება, შეიძლება არ ქონია, მაგრამ კარგად მოიგონებს. აღარ ამბავს. თამაში. და მიგახვედრებს მდგომარეობას და მეორე მხრიდან განახებს აი კიდე როგორ ჩანხარ ამ დროს. მე თუ რა ფუნებაა რა, ყოველ დღე მაგას მასლარა ბედიერებ. ხო. მართლა ვიცი ყველა და მიფიქრია ხოლმე რა იმ რაღაცა უცებ დაურეკე მოუყევი ესე იყო ისე იყო დაწყმარდე პირველი ესე იყოს დამშვიდდი და მე შესაძლო რისკებს გიყვება ისენი ამ ფეთკებადი ხასიათით და იმით რომ ემოციას ვერ მართავ რა შედეგამდე შეიძლება მიხვიდე და ის შედეგი მე ისეთი ცუდია რომ მე ავტომატურაში შემ თმენას სწავლობ მე ძალიან გამიჭირდა ამის სწავლა. ხო. მოთმინება ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ ვიღავი საოცრად ფეთკებადი, ძალიან ემოციური, ძალიან ხისტი პირდაპირი და არ უნდა ადამიანებს ეშენი პირდაპირობა, შეიძლება რაღაც სხვა ფორმით, მაგრამ თქვა და ინდექსამდე მიხვიდე.